მიხეილ სააკაშვილი გურიასაც, ესტუმრა და შუხუთისა და ჩიბათის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებს მანის გეგმები და სოციალური პროექტები გააცნო, რომელთა განხორციელება რეგიონში უახლოეს მომავალში დაიწყება. ქვეყნის პირველმა, პირმა უკვე დასრულებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ კუთხის ასაყვავებლად. ჩვენი ამოცანაა, რომ ტერმა ადგილობრივი მის ფეხს აყოლიების მეშვეობით ვერაფერი ვერ აგვირიოს საქართველოში. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა შუხუთში ვიზიტისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, მთავრობის მთავარი ამოცანაა, რომ საქართველოში წარსული აღარ დაბრუნდეს. როცა ჯერ თბილისში დავიწყეთ რაღაცეების კეთება, ყველაფერი კეთება მარტო თბილისში, სხვაგან არაფერი არ კეთება. მერე დავიწყეთ ბათუმში კეთება და ბათუმი ეხა გავს სოფლიოს, გავს კი არა, სოფლიოს ასწაულია. მერე ქუთაისელები მოვლენდნენ, რაც დაფრინავ აგეთ იქით ქუთაისზე და ხელსაც არ გვიქნევ, დადიხარ ბათუმი თბილისში. მერე ქუთაისში დავიწყეთ ძალიან მაგარი რაღაცეების კეთება. ამასობაში კახელები გაბრაზდნენ ძალიან, რომ კახეთი მიტოვებულიაო და საშედეგო ეხლა თელავი როგორც კეთება, არაფერი ისეთი არ არის გაკეთებული საქართველოში. ბათუმში ნახევარი ბათუმი მაგარია და თქვენ შეიძლება დადიხართ მეორე ნახევარი საშინელებაა და ვინც იმ საშინებაში ცხოვრობს, ის იტყვის, რომ ის ჩემამდე არ მოსულა. ჩემი პასუხი ამაზე არის ძალიან მარტივი. ხო ხედავ რომ მოდის.